Tbilisi's mexanzre mashvelebma sagangebo situatsiebis samsakhuris khamtsvanelobis mimart protesti garvebis gashlit dges ukve khalakis meriastan gamokhades. Isini dedakhalakis mtavroba sagangebo situatsiebis samsakhuris khamtsvanelis da misi dishvilis gadaqenebas tkhoven, romelits vakesabutalos rayonuli ganqopilebis uprosia. Mexanzre mashvelebis tkmit am motkhonebit daqebuli shimshilobis 28-dghiani aktsia am droistvis sheqvetilia radgan mat jamtelobas saptxe sheekvna da shedegits ver gamoigo. Shimshilobis periodis ganmavlobashi khonda meriastan shekhvedrebi. Meriadian systematiurat modioda, chentuis arasa intereso shemotavazebebi, meriadan velodebit konkretul nabijebs, manavde sanamarikneba gadadmuli es nabijebro, Georgadze kriminalia titon aghiareben da gamovlian da gaantavisubleb tanadobidan, aik viknebit, vidgomebit, amqarvebit da vatpra protestebs qoveldghe autsilebdot amas. Საგანგებო და გადაუდებელ სიტუაციათა სამსახურის თანამშრომელთა განცხადებით პროტესტის მიუხედავად სამსახურის მუშაობა არ შეფერხებულა და ყველა გაფიცული საკუთარ მოვალეობას ჩვეულ რეჟიმში ასრულებს. ეხა კიდე მოვედით აქ და შევახსენოთ მერიას რომ რაღაც გამოვიდნენ, რაღაც წავიდნენ დათმობაზე და გაუშვან ეს კორუმპირებული ადამიანი სამსახურიდან და ასევე ის პირები, ვინც ვისაც ხელსაფარებს თემურ გიორგაძე სამსახურში, ნაწილის უფროსები და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ შიმშილობდით, სამსახურს არ შეუწყვეტია მუშაობა, ჩვენ არ ვიზავთ ისე, რომ თბილისის მოსახლეობას რაიმე საფრთხე შეექმნას. მეხანძრე მაშველების აქციას ის თანამშრომლებიც უერთდებიან, რომლებიც სამსახურიდან უკვე გათავისუფლებული არიან. ავთანდილ მეგრელიშვილის თქმით, ხელმძღვანელობისგან უკანონო ბრძანებებს იღებდა და იმის გამო, რომ ქართული ოცნების წევრი იყო, სამსახურის დატოვება მოუხდა. მომცეს უკანონო ბრძანება, უნდა ჩაომეყვანა დაინფიცირებული გვამი მეშვიდე სართულიდან. Ან ქონდა აღჭურვილობა უარი განაცხადა. Მე ვიყავი ქართული ოცნების წევრი და 2012-ის პირველად მაშინ გამათავისუფლეს. პირდაპირ მითხრა თემურ გიორგაძის დიშვილმა, რომ მე ვიყავი ამ სამსახურში ეკალი და ისინი ვერ აიტანდნენ ჩემს მანდ ყოფნას. ეს სამსახური იყო პოლიტიზირებული, რატო იყო პოლიტიზირებული, რატო ხდებოდა აქციების რბევა. ამასთან დაკავშირებით გამოდგი პროტესტი, მთავარი ჩემი გათავისუფლების მოტივი იყო ეს. შეტანილი გვაქვს არჩევნები სასამართლოში, მაგრამ ესენი აპირებენ სააპელაციოში გასაჩივრებას. ეს რა თქმა უნდა მოიცავს ერთწლიან პროცესს და ერთი წელი ვინიხა ჩვენი ბანკის ვალები. სახანძრო სამსახურის მოქმედი და ყოფილი თანამშრომლების განცხადებებს დღესვე მერიის საგანგებო და გადაუდებელ სიტუაციათა მართვის სააგენტოში უპასუხეს. მაშველებთან დაკავშირებული პრობლემების მოსაგვარებლად სააგენტოში სპეციალური ჯგუფია შექმნილი. თუ სასამართლო ჩათვლის, რომ რომელიმე მაშველი არასწორად იყო გათავისუფლებული, სააგენტოს ხელმძღვანელობა მათ სამსახურში დააბრუნებს. არიან კიდევ თანამშრომლები, რომლებიც თავიანთი პირადი განცხადების საფუძველზე არიან წასულები. ქალაქები, რომ მოდიან სამსახურში და ვღებულობთ, იმათ მათ ჩააბარონ ის მონაცემები, რაც ფიზიკური მონაცემები არის ჩასაბარებელი. Да, чаулевлюват имотас მიიღებს სამსახურში. Ეს არნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ამის გულებისათვის, გადადგეს დაუშვათ გიორგაძე 30 კაცი, რომ პროტესტს გამოთქვას. 1180 კაცს და 1170 კაცს რა უყოთ მაშინ? მაშინ ის გამოვიდეს ახლა და არ გადადგეს, რომ იმან იზახოს თუ რა ქნას. პოლიტიკური ნიშნი ჩვენ არავინ არ გაგვითავისუფლებია. იმ შემთხვევაში, თუ საგანგებო სამსახურის ხელმძღვანელობა არ გადადგება მეხანძრე მაშველების საპროტესტო აქციებს არ შეწყვეტენ. მათი ნაწილი აქცია საგანგებო და გადაუდებელი მართვის სააგენტოს შენობასთან, ნაწილი კი დღეიდან მერიასთან აგრძელებს.